თბილისის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი დღეიდან 9 ნოემბრის ჩათვლით Mercedes-Benz-ის საერთაშორისო მოდის კვირეულს მასპინძლობს. მოდის კვირეულის დევიზია: ვაქციოთ ქართული მოდის ინდუსტრია მომგებიან ბიზნესად. ქართველი დიზაინერების ნამუშევრების მსოფლიო ასპარეზზე გასატანად თბილისში გავლენიანი ბაიერები, ცნობილი დიზაინერები და ჟურნალისტები ჩამოდიან. მოდის კვირეული დღეს საღამოს 7 საათზე დედაქალაქის საკრებულოს დარბაზში გაიხსნება, ჩვენებები კი თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში საღამოს 9 საათზე. ავთანდილ ცქვიტინიძის ჩვენებით დაიწყება. მოდის კვირეულის დეტალები ორგანიზატორებმა დღეს საზოგადოებას გააცნეს. ახალი პლატფორმა იქნება დიზაინერებისთვის არა მარტო ქართველი, მთელი მსოფლიოდან შეუძლიათ მონაწილეობის მიღება, რადგანაც ჩვენ ვთავაზობთ და ვცდილობთ, რომ შევთავაზოთ ის სტანდარტები, რა სტანდარტებიც ამ სფეროში აუცილებელია. ეხლა უკვე დამოკიდებულია ყველაფერი დიზაინერებზე და მათ ნამუშევრებზე, თუ რამდენად მზად არიან გავიდნენ საქართველოს საზღვრებს გარეთ. ძალიან მიხარია, რომ აქ ვარ და ქართული მოდის განვითარებას ვაკვირდები. ჩემი აზრით, ის არის სწრაფად მზარდი, ძლიერი და საინტერესო. ძალიან მომწონს ქართველი დიზაინერები და მათში დიდ პერსპექტივას ვხედავ. The designers.